მესამე კორკოტაშვილის მუსიკალური თავგადასავალი დიდ ბრიტანეთში. მისი ახალი ბენდი, ახალი სიმღერები, ახალი მესიჯები მსმენელს და სურვილი, რომ სიკეთით შევცვალოთ სამყარო. დაელოდეთ ძალიან ნიჭიერი და მონოტრებული ქართველი მომღერლის ახალი კლიპის პრემიერას გვიან შუა დღეში. თეთრში და მე მგონი დღეს რაღაც ძალიან ბედნიერი დღე გვაქვს, ხო? გეტყვი რატო? იმიტომ რომ აღმოვაჩინე, რომ ახალი საყვარელი შემსრულებლები გვეყოლებიან ძალიან მალე, რაც თავარია მარტო თბილისში არ ხდება საინტერესო ამბები და ამ აღმოჩენების შემდეგ ყველასთვის უკვე კარგად ნაცნობი და დიდი ხნის წინ აღმოჩენილი ადამიანი მოვიდა ჩვენთან ახალი ძალიან კარგი და ძალიან საინტერესო ამბებით. სალომე კორკოტაშვილია ჩვენთან ერთად. მისი ახალი კლიპის პრემიერა გვექნება დღეს საქართველოში, იმიტომ რომ ბრიტანეთში უკვე იყო პრემიერა და მასთან ერთად ჩვენთან ერთად არის იუგო მორისი, ვიდეოგრაფი და კლიპის რეჟისორი. თქვენ თვითონ შეაფასებს ამ კლიპს ცოტა მოგვიანებით. მანამდე ძალიან გვაინტერესებს შენი ახალი და საინტერესო ცხოვრება ბრიტანეთში, ხო? ინგლისური ვოიეჟი როდის დაიწყო? მე მინდა რომ ბრიტანული აქცენტით გვიპასუხოს, იმიტომ რომ რეკლამის დროს ისეთი რაღაც ჩაიდინა, მეგონა რომ ინგლისის დედოფალი საუბრობ და სანამ არ გავიხე. აი მე ტეიბლ. ეგ ჩემია. აი ანუ იმით დავიწყებ, რომ ჩემი მეუღლე გავიცანი ამსტერდამში, მივდიოდით Fashion Week-ზე, მე ლევან ჩიჩუა და კახაბერი. და ესე შემთხვევით იმ დღეს გადაწყვეტილი მქონდა, რომ უნდა ყოფილიყავი დრამა ქუინი და ვტიროდი ამას ვოკალები არ არსებობს. და უცებ პრინცი განათებინა შემოგზენა ცოტა ტექნოს. ანუ ტექნოს უს ტექნო მუსიკ და მოვიდა და როგორ ხარო ეს? მეიქვა. მაგასები თუნდაც კარგი. მე შეგვიყვარდა ერთმანეთი მართლა თავიდან როგორც კი დავინახეთ და ძმებს უთხრა რომ ესო ჩემი სოლი გახდებაო და ნუ იფიქესო გაგიჟდაო ჩვენი ძმაო და ანუ ძმები ეხა თავისუფლები. კი. აი ფოტოს გადაგიღე და ირევე გადავაგზავნე. და იმის მე ჩამოვიდა საქართველოში მამაჩემს ხელით, ხოა და ძალიან ბედნიერი ვარ. ტრადიციულად მოხდა. კი, კი, ძალიან, ანუ ნახევრად შოტლანდიელია და რაღაც ძალიან ისეთი ტრადიციის, კი, ტრადიციის. ხო და ის ხوارეცო იმაში ხო? არა. მამაშენი кайხასია ძენებს და მეც მომწონს. მე თითქმის არა, მაგრამ ყველაფერი ვიცი ამ გოგოს შესახებ და მე უბრალოდ მე არ მოყვები, მე მინდა რომ იმის გარდა რომ რიჩარდი გაიცანი კიდევ სხვა რაღაცებით იყო ძალიან საინტერესო შენი ეს წასვლა ინგლისური ვოიაჟი, იმიტომ რომ მუსიკალურად იყავი ძალიან დატვირთული, ხო? სალიო გაგრძელდა უკვე ინგლისში და იმ აგაზეც რო გვესაუბრო. ხო და ანუ მაგას რიჩარდმა მომისმინა ოპენეარზე, სადაც ბექა ჯაფარიძესთან ერთად პირველი პროექტი, ანუ სალიო, საიდანაც დაიბადა ეს იდეა. ბექა საიდანაც უკრავდი და უცბად მივხვდა, რომ ვა, რაღაც მე მგონი ძროა წავიდეთ ლონდონშიო და იქ მომასმენინოთ. ანუ მართლა როგორც old school აი ფილმებში რო ხდება, რომ კარზე რო აკაკუნებენ და რო წვიმს და რო ქშია და რაღაც აი ყველა ფაფს რო მოივლი, რომ გამარჯობა მომღერალი ვარ, შემომიშვი თუ რა. აი ესე დავიწყე, ზართული პერიოდი იყო რა, ხანდახან ჩვენი მეგობრები გვეხმარნენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ როგორი რთულია ლონდონი და როგორი ძვირია თუნდაც ქირა, რომ ნორმალურ სახლში ცხოვრო და შემდეგ ისე მოხდა, რომ გავიცანით ჯონათან ჰოლდერი, რომელიც არის ჩემი პროდიუსერი და გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვეწერა რამოდენიმე სიმღერა. მე ჯონათანმა გამოცნო ენდრიუ ჰანტი და ენდრიუ ჰანტმა გაგვაცნო ქრისტიან და წავიდა და წავიდა. და აი ესე პატარ-პატარა დახმარებებით ისე მოხდა, რომ ები როუდ სტუდიაში ამოვყავი თავი და გამარჯობა. და მართლა რაღაც კაპიკებში დაამასტერა ქრისტიანმა, რომელიც კაილი მინოუგის ალბომები დაამასტერა, ჰარი პოტერის საუნდტრეკები, სერიოზული სიდონის ხმისჩამწერი სტუდია. ები როუდის სტუდიაზე მოყოლას აღარ დავიწყებ, დარწმუნებული ვარ, რომ თუ ჩვენს გადაცემას მეთემოთ ეს მუსიკალურს უსმენს, ყველა მიწის ები როუდის სტუდია. ვინც არის ცოტა ისეთი სახელები და ფილმები თქვა, რომ მიხვდება და რა და რაღაც მუზეუმი ვით არის ჩემთვის და ყველა მუსიკოსისთვის რა, ისეთ მუსიკოსებს აქვს იქ ჩაწერილი ალბომები. რადიო ჩარტებში არის შენი სიმღერა? რადიო ჩარტებში შეიძლება არ არის, იმიტომ რომ 3 ივლის იქნება CP-ს გამოვა ეს CP 3 ივლის და შემდეგ უკვე ველაპარაკებთ ან BBC One Radio და თუ და ყველასთან შეთანხმებით. პრინციპში შენი კარიერა ინგლისის ბრგანის ქვიდან წამოვიდა, ხო? კი, ქვიდან. და ძალიან დიდი მადლობა. ყველაზე კარგი არის ის ფაქტი, რომ შესაძლოა შენი საკუთარი მეორე ნახევარი გიდგას გვერდში და ბოლომდე არის
მართული შენს შემოსება მეგობარია პარტნიორია ასე შემდეგ ამ შემთხვევაში მასწავლებელიც გამომდის ნუ მოკლედ ძალიან გაგიმართლა რა და რა შეიძლება მე მგონი რომ მასა ძალიან გამომართ რა თქმა უნდა ამაზე აღარ ვსაუბრობ ამაზე არ ვსაუბრობ მე მინდა რომ გაჩვენოთ ვებგვერდი ტელეგრაფზე მოხდა რეალურად ესე ვთქვით ბრიტანული პრეზენტაცია ხო ამ ყველაფრის ონლაინ ვერსია ფოტოებსაც ხედავს კი კლიპი არ ვიცი ხა ჩავხდა ვიდეო და ინტერვიუ აი შეგვიძლია ინტერვიუ და ფოტოები კიდე არ ჩაულებრივი მაგასაც ვაჩვენებ ჩვენ მოყვება ანუ ესე იგი ინგლისური ჩამოყვები ნელ-ნელა პრემიერა მოგובה ლეკოს და ტეტეს ამ ფოტოებისთვის და ძალიან მაგარი მეგობრები მყავს რა ელენეს ჩათვით და იუგოს ჩათვით მაგრამ ეხმარებიან და უბედნიერესი ვარ რომ ესეთი სამეგობრო მყავს საკმაოდ დიდი ტექსტი წერია მაგრამ მე დარწმუნებული ვარ აქ ყველაფერი სალიოვას was talent spotted at the Black Sea Jazz Festival Republic of Georgia. Salio იყო დაფიქსირებული ზუსტად Black Sea Jazz Festival-ზე საქართველოში და აი სწორედ კარგ ადგილას გავჩერდეთ, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ამ საფხულს სწორედ ჯაზ ფესტივალზე ჩამოვა შენი ჯგუფი ინგლისიდან და მან შეასრულებთ თქვენს ახალ სიმღერებსაც. ანუ 21 ივლისს Prodigy-ს მერე after party-ზე ჩვენ დაუკრავთ და დიდი მადლობა კახა კანდელაქს რომ მომცა იმის საშუალება რომ ანახავ ჩემ ქართველებს ახალი ალბომი. ხო. და დიდი მადლობა საფო ხალვას, ვინც დაგვითმა სტუდია, სადაც ვირეპეტიციებ. ჯერჯერობით ვერ ვახერხებ ინგლისში წასვლას, იმიტომ რომ რაღაც რთული პერიოდია. ესეც უნდა მოუყვოთ ეს. აუ, აუცილებლად უნდა მოუყვოთ. ესაა დაკავშირებული. სალომე კორკოტაშვილს არაძლევენ ვიზას და არ ვიცი რა კომენტარი გავაკეთო ამაზე, მაგრამ ალბათ. ასე რომ სალომე გააკეთებს კომენტარს. ხო, ისე რა არის, მარტო ჩემზეც არ არის, ანუ მე ჩემ გარშემო მეგობრებს, ვისაც თითქმის ყველაფერი მოგვარებული აქვს, რაღაც არავის არ აძლევენ რა. მეუღლე ყავს ინგლისელი. ხო, მეუღლე ყავს ინგლისელი, მაგრამ ანუ ძართულია, რაღაც ჩაკეტილები ვართ რა ერთ ადგილას და არ გვაქვს საშუალება რომ იმოგზაოთ ესე ადგილზე, თითქოს რაღაც მუხლებზე დაჭერილი ხოთ გამიშვით თუ აი რაღაც. აა რაღაც ძალიან რთულია თუ ანუ ეხლა მე გამიმართლა, იმიტომ რომ ადვოკატი ავიყვანე ბრიტანელი და უკვე ისეთი წერილები შეტევა წავა სხვა ზაი. შენ ვარდ ბოლომდე. სანამ ნახავთ კლიპს, იგოსაც ვკითხოთ არა, მათი დაკავშირება, როგორც გითხრა მეგობრები ხართ გარდა იმისა, რომ საქმე გაკავშირებთ ერთმანეთს, მაგრამ შენც გვინდა რომ ვკითხოთ, შენთვის რა იყო ყველაზე საინტერესო სალიოსთან თანამშრომლობაში, ესე ვთქვი. Ну, მე და სალიო ყო ძალიან ბევრი წელია ვიცნობთ ერთმანეთს და ანუ ეს არ არის ჩვენი ერთობლივი პროექტი, რომელზეც ახლა ვიმუშავეთ. ნაყურებელი ელო და მე მგონი ახლა რომ გვითარგმნი და ვინმე შენ საუბარს ხო? ხო, ну. შენ ინგლისურად გვეგონა რომ უნდა დაგეწყო. კი, საქართველოში გავიცანით ერთმანეთი. ჩვენ ყავდა ერთი საერთო მეგობარი გეგა ჯაფარიძე, რომელიც სალიოსთან ერთად დამაკავშირა, ასე რომ ვთქვათ, და ნუ ჩვენ დავიწყეთ ჯერჯერობით რაღაც ექსპერიმენტების ჩატარება ვიდეო სახით. გავაკეთეთ პირველი რგოლი, რომელიც ჩვენ ესევე გადავიღეთ ერთი კადრით, რომელიც გადავიღეთ ალტერუჟენის მონტაჟის გარეშე. ანუ უწყვეტი კადრი არის, ნუ კაკრას კაკრას ის პერიოდი იყო, როდესაც სალიო ემზადებოდა ჯაზ ფესტივალისთვის ნიორლეანის და ნუ გვინდოდა რაღაც კლიპის გაკეთება და ნუ მეთქი, ნუ დავაეთ სადოთ, რა გამო, რა გამო და ნუ ეს რაღაც ინტერნეტად იყო? აა ბატონო? აუტონომიურში ნახსენე. არა, არა. არა. აა რომელი სიმღერა იყო? არც Wayside. არა, არა, პირს უპირველი. Let it shine. Let it shine. ხო, Let it shine. Let it shine. ხანი ამეკვია და კი ყველასთვის სანსაყარელი სიმღერა ნამდვილად. ხო და, ნუ დღეს დღეობით, როდესაც შევდივარ და პროსა სტატისტიკურად უყურებ თუ რამდენი უკვე view აქვს და რაღაცა, მოკლედ საახალ ძალიან მოეწონა თურმე ეს ყველაფერი და აქედან ნახევარი ჩემია, რაც ნახვა აქვს. ნახვა აქვს უკვე ამ სიმღერას. კლიპ გაგრძელებ? ხო, ანუ არა, ერთი შილი მაქვს მაყურებელს და მე მიუხედავად იმისა, რომ მე უკვე ვიხილე, მაშინ მოდი ვნახოთ და მე ვისაუბრო კლიპზე, ხო? მაშინ კლიპი Wayside-ის, ალიო. Something there's a color, fade away. Every
გადარჩა ძალიან კარგი. ძალიან მომეწონა კლიპი და ნუ ეს რაც მონტაჟოთ რაზეც ვილაპარაკეთ. საკმაოდ რთული დასადგმელია, როდესაც ეს კამერა დაზდა იქ უკვე ექშენი ხდება სხვადასხვა სივრცეში. მით უმეტეს, რომ პროფესიონალი მსახიობები არ იყვნენ ის ადამიანები, ვინც კლიპში მონაწილეობდნენ. ძალიან სასაცილო ისტორია საერთოდ ეს კლიპი, როგორ გამგვივიდა. ნუ ალბათ დავიწყე ფიქრიდან, რომ ნუ სალიო მირეკავს, არც ვიცოდეო, ჩამსული იყო უკვე ინგლისიდან და ნუ უცბად მეუბნება, რომ ნუ აი ახალ სიმღერა დავწერო და მინდა უცბად კლიპის გადაღება და ти დაფიქრეთ თუ ისე გაკეთება შეგვიძლია. Ну, შეხვდით, მოვილაპარაკეთ, რაღაცები დავგეგმეთ და მოკლედ, კარჩა, აი რაც ჩავატარეთ, არ ვიცი, დღემდე არ მჯერა რომ ეს ყველაფერი გამოგვივიდა და ესე იგი, მსახიობებით რა დავიწყოთ. მოკლედ, თუ ვეძებეთ და ну, აღმოჩნდა ის, რომ კახელები ანვილი კახელები მოხვდა აი ამ კლიპს როგორც აი ძალიან დიდი მადლობა ყველას ესე ქუჩი და აი მე ეს გონი რომელი როლი მოუხდებოდა და იგო ესე მივარდა მე გამარჯობა შეიძლება თქვენ სახიობრი ნიჭი გაქვთ ილო ეხა სალომე შენ გამოველა ბრავო აი კითხავ ყველას ძალიან დიდი მადლობა დასრულდა ორგანული ჩხუბებია ხო შეგინეთ როგორ ხო და ну მოკლედ ჩვენ ჩავედით აი ამ არაჩვეულებრივ ადგილას რომელიც ნახეთ უდაბნო ოაზისში ოაზისი არის ეს კლუბი არის რესტორანი სასტუმრო აი ყველაფერი ერთად არის და ну ჩვენ ფიქრობდით რომ რაღაცა ეგეთი ადგილი გვჭირდება რომელიც ძალიან ქართულიც არ არის და ну ძალიან ისეთიც ну აი ამერიკაში რო ნახავ რაღაც ბარები და რაღაცა ესეთიც არ არის აბსოლუტურად კოსმოპოლიტური სივრცეა რა ხო და თან გვინდოდა რომ აი ქალაქ გარეთ ყოფილიყო ესეთი ადგილი რომ სიმღერას ну და ესეთი დავწერეთ სცენარი რომ ეს ყველაფერი რაც ну დაახლოებით ის პრობლემები რომელიც ჩვენ გვინდა ავსახოთ ეს ყველაფერი ხდება სადღაც ძალიან შორს ქალაქით მოშორებით და აი ამ ჩერეკთერის ირგვლივ ტრიალდება ეს ისტორიები რა მაის ხედავს რომ თუ რა პრობლემები არის არსებობს ქვეყანაში თაქსკაც არ გაუსვლელად თავის ბარიდან თუ კი მიკროსამყაროა რომელიც ყველა მაკროსამყაროზე იცი ესეთი კლიპია რომ ყველა თავის თავს ცოტა მაინც ამოიცნობს რაღაც მონაკვეთებში მაგალითად ხა ვისაც ენა არის მისავში შენ შეგვიძლია პატარა სიუჟეტური ხაზი უთხე გზავნილები არის თვითონ ტექსში ხა თუ შეგიძლია ტექსტს რომ მოგვიღეთ იმიტომ რომ შეიძლება ხა ქართულმა მაყურებელმა ესე კარგად შეიძლება იკითხოს ტექსში ძირითადად თემა იმაზეა რომ ჩვენ გვესმის საინფორმაციოდან სულ ცუდი ამბები ხედავთ რომ ადამიანები გაბრაზებულებიან რა ხდება თბილისში დღეს და რასაც მინდა რომ რაც მინდა რომ დამთავრდეს. დამთავრდეს. რაი ერთი გაღიმება და მეგობრული ურთიერთობა საერთოდ არაფერი. ბოლოს განთავისუფდეს იმ მირისავით. კი, მე რაც თავი მახსოვს სალომესთან ერთად ეს ურთიერთობაში არ არსებობს ამ ადამიანისგან ნეგატივი და სულ ამას ღაღადებს, რაი როდემდე შეიძლება ამდენი ნეგატივი, აი ჯერ რამდენი წლის წინ და სულ ესე არის და კიდე უფრო კარგად გამოჩნდა ალბათ რო წახვედი ინგლისიდან შორიდან უფრო კარგად დაინახე, იმიტომ რომ ჩამოხვედი, თქო იგივე ნეონა გაიხსნას ესე ტელევიზია ნეგატივი სადაც ყოველ პოზიტივზე ვილაპარაკებთ რა ხო ხო და ეგ მინდა რომ აი მარტო ვიცი რომ ყოველას პრობლემები აქვს და დღეს ძალიან ცუდი მდგომარეობა იმიტომ რომ ყოველას ხალხს რა საჭმელი არ აქვს და სამსახური არ აქვს მაგრამ ესე გაბრაზები და ერთმანეთის გინები ვერაფერს ვერ შევწვით და ამა როგორ შეგელია ამ დღეს წახვიდეთ ეგეთ სადაშეს უგზავნიდი ფოტოებს და ვიდეოებს იქ რაც ხდებოდა 1-2 ჯერ ანუ ცდილობდით რომ ყველგან მივსულიყავ რაღაც караоке კონკურსები და აი სადაც ერქვა რომ რაღაც სადაშეს რაღაც ნიჭერი იყო PR მენეჯერის გარეშე არ გამონდის და ყავს ალბათ ხო მოუყვები ისტორიას მაგას ზუსტად PR მენეჯერ თან დაკავშირებით, ანუ ეს რაღაც караоке კონკურსები ხომ მოვიგე და ხალხი მოდა შვილო, რა დიდი X-ფაქტორში და ცოტა შორს X-ფაქტორიდან მომივიდა მოწვევა და ვიზა არ მაქვს, აკარგი. მართლა მე კი, ეს იყო ეს ფაქტორი, ესე ქვია და მე გადადის X-ფაქტორში და ნუ გავედი, ნუ აი მართლა ის ხალხი იყო შოკირებული, რომ რატო ხარო აქო და რატო ახერ ცნობილიო და მე უხსნიდი რომ მე ვარ საქართველოს და მე საქართველოში ცნობილი ვარ, მაგრამ ახლა ჩამოვედი და აი ვღერო. აკაც გავხდები. და შენი PR მენეჯერი რაღაც ცნობილია. კეთი მელუას PR მენეჯერიც. კეთი მელუამ დაიწყო ზუსტად ჯადლანდა ესე ქვია. ჯადლანდა უკრავდა სკრიპკა, როგორ არის ქართულად. ვი არა, ესა გუბნაი გარმოშკაზე უკრავდა ბიტლებთან ერთად წარმოიდგინე.
მოვიდინე და მაიკლ ჯექსონი პირველად მიიყვანა ჯადლანდა MTV-ზე, იმიტომ რომ მაშინ რაღაც პერიოდი იყო, რომ კარიერ მენეჯერი იყო. ძალიან მაგარი. და კარიერ მენეჯერმა გადაწყვიტა, რომ მოდიო საერთოდ ნახევარფაში გავაკეთებო ამ პიარსო, იმიტომ რომ ძალიან მჯერაო შენი და არ ხარ ყალბი ვარსკვლავიო და რაღაც პატარა ჩანთებზე და პატარა ზაღლებზე არ ფიქრობო და რაღაც რეალური პრობლემები გაქო შვილო. რა ხდება? უკეთი იყო ჩამოსული მელუა ცოტა ხნის წინ თბილისში ნახე რაღაც დაბადების დღეს და თუ გაკიქურთე ერთობა თუ ნახე. ქეთი შევხვდი ერთხელ და ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან საყვარელი, თავისი ეს გამოცდილება გამიზიარა და მითხრა რომ აი თქვათ როგორ უნდა მოვიქცე. მაგრამ ნუ მე გამიმართა, იმიტომ რომ ჯადი ესე ძალიან შემთხვევით ვიპოვე და ძალიან შეიძლება არ შეიძლება არ გამიმართოს, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად ჯერ როდესაც ის ფესვი აქვს ნიჭის ადამიანს, რომელიც შენაგაკ, ის თვითონ პოულობს პიარ მენეჯერებს, თვითონ მოდის. ის ძალიან შეიძლება ქონდეს, მაგრამ აი დადებითი ენერგიაც რაც შენ აღნიშნე, ეგარი ძალიან. არა, არ შრომის მოყვარე, როდესაც ხარ ადამიანი და როდესაც არ გბეზრდება, რომ თუნდაც კარდაკარია, რომ უკაკუნო ყველას უთხრა მე ეს. ეგრეა. სიძემ და მამაშენერა გამოდის ძეს თუ ის მამამთილი. სიძემ და მამამთილს უდავლია ერთად. მამამთილი თუ ყიცი როგორ უყვარს მამამთილს. სიმამრი, სიმამრი და მამამთილი. სიმამრი, ხო. კი, კიდევ ერთხელ უნდა დაუბრუნდე აუცილებლად ჯაზ ფესტივალს და ბრიტანელ ბენდს, რომლებიც ხო, ჩამოვლენ ცენტრში. მაგრამ მოლოდინი აქვთ, მე მაინტერესებს ძალიან და შენობაც ველაპარაკები ხო? მე ველაპარაკებოდი პირველ რიგში ჩემ მეგობრებზე და მე ველაპარაკებოდი რა მაგარი სამზარეულო გვაქვს ქართული და ნუ ერთი არის ზამ პუტკოს ჯონათანი და ნუ გიჟდება საჭმს და ჩაიძგავს ხოლმე. ქართული სამზარეულო და ბათუმი და მაგრა გვაინტერესებს რა ხდებოდა თვითონ ფესტივალის, ანუ ყველანაირი ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ქართველებისთვის, რაც ელექტრონული ხა ძალიან საინტერესო ფესტივალი იყო, ნოტოა ჩამოყვანილი და თქვენ ზთან დაკავშირებით რა მაინტერესებს? ალბომს დაახლოებით 800 სიმღერამდე გაქვს, ხო უკვე? იცით რა, ალბომი, ანუ 6 სიმღერა როცა შედის, ქვია EP, ესე ეძახინ, ალბომი უფრო 10 თონ, ხო, უფრო მეტი. რას აქ დაუშვით ფესტივალის გარდა? არაპირებს და ბენდი დატოვა და რაღაც კონცერტები გააკეთო საქართველოში? კი, აუ ძალიან მინდა რომ გავაკეთო, უბრალოდ აი რამდენად მოხდება, არ ვიცი, ცოტა სპონსორებში გვიჭირს და კიდევ ერთხელ სარკმელი. მეგობრებო, ელენა კალანდაძე. არ ვიცი, მე ხო მე ბიჭი, მე მიკვირს ხოლმე ეგეთი რაღაცები, მაგრამ ყოველთვის მაქვს კარგის მოლოდინი და იმედი. მე მინდა გისურვო, არ ვიცი, შენ ჩემთვის ხარ მარტო მეგობარი, არა, შენ ჩემთვის ყველაფერი ხარ, მაგალითი ხარ. ყველასთვის. მე მინდა რომ აი ეგეთივე ენერგეტიკით, ეგეთივე პოზიტივით გააგრძელო, იმიტომ რომ რეალურად მართლა შეიძლება აი ჩვენაირმა ახალგაზრდებმა შეცვალოს და გაუჩინოს მოტივაცია სხვა მუსიკოსებს. ბევრს ველოდებით ახალ კლიპებს, ველოდებით ალბომს. ჯაზ ფესტივალს თავისთავად, სადაც შენს ახალ ბენდს მოგიყვანს. მაგარი შემთხვევა, როცა კონცერტზე მეტად after party-ს ველოდები მართლა. რაღაც დავატოვა მეტად და ერთი კლიპთან დაკავშირებით, მინდა და მეთქვა, რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაახადო ჩემ მეგობრებს. აუცილებლად. იმიტომ რომ ყავს მეგობრები, რომელიც გვერდში იდგნენ, აი ამ კლიპის დასაწყისიდან დასასრულამდე, აი DG Recreation ჯგუფი და William Hampton. და ესენი თუ არა, ალბათ არაფერი არ მომიდოდა. მაგრამ თავი მაინც იდეა არის და შენ ყველაზე დიდი მადლობა იმისათვის, რომ ეს იდეა. მოკლედ თქვენნაირი მეგობრები ვუსურვოთ ყველა ჩვენ მაყურებელს, რომლებიც ესე გეხმარებიან და თქვენ ბევრი სიმღერა და ბევრი კლიპი ერთმანეთზე მაგარი და წარმატებული. შევისვენოთ ცოტა ხანი და დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ. დროებით.